საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსმეთ პიკის საათ სტუდიაში დავით პაიჭაძე. ჩვენი სტუმარია ანდრია გვიდიანი, ის წარმოადგენს ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციას. ჩვენ კარგა ხანი არ ველაპარაკია ეკონომიკურ საკითხებზე, დღევანდელ საუბარში ეკონომიკურ საკითხებზე ზოგიერთი სოციალური საკითხიც მიებმება. გამარჯობა, მადლობთ რომ მოხვდით ჩვენ. გამარჯობა, მივესალმები ჩვენს მსმენელს. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6:10 წუთზე, შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ტრადიციულად ჩვენი კოორდინატები 240-9192-240-9292. ეს ჩვენი ნომრებია. radio1.g ჩვენი ინტერნეტ მისამართი, სადაც თქვენ შეგიძლიათ უყუროთ და უსმინოთ პიკის საათს, ჩანაწერსაც, პირდაპირ ეთერსაც და ასევე გეტყვით ჩვენ სიხშირეს FM 102.4. ამ სიხშირეზე თქვენ ახლა radio1-ით უსმენთ პიკის საათს. კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 240-9192-240-9292. ჩვენი ნომრებია ანდრია გვიდიანი, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციიდან გახლავთ ჩვენი სტუმარი, რომელიც ყოფილა ჩვენი სტუმარი და გვილაპარაკია მასთან ეკონომიკურ საკითხებზე. როგორც ვითხარით, წმინდა ეკონომიკურ საკითხების გარდაგვინდა შევეხოთ სოციალურ წუხილებსაც. ოღონდა ეს სოციალური წუხილები დაკავშირებულია ეკონომიკურ პრობლემატიკასთან. ჩვენ ვიყავით ბოლო დროს მომწერ და დავიწყოთ რამდენიმე კონკრეტული საკითხი, იმიტომ რომ ამას მიმართ ჩვენ უნდა შევეხმიანოთ. ბოლო დროს ვიყავით მომწერნი ფაქტებისა და დისკუსიისა ამ ფაქტებზე, როდესაც ერთი მხრივ დაქირავებულები, მოქალაქეები, რომლებიც დაქირავებული შრომით ირჩენენ თავს, ჩიოდნენ უსულგულო რბილად, რო ვთქვათ, მოპყრობაზე. ჩიოდნენ უსულგულო მოპყრობას დამქირავებლის მხრიდან, საქმე ეხებოდა ფრესკოს და შემდეგ ბიბლოსის ქსელის ერთ-ერთ წიგნის მაღაზიას და მეორე მხრივ პოზიციას მათი დამქირავებლებისა, რომელიც საკმაოდ ხისტი იყო და თუ გადმოცემთ, ესე მოკლედ, ну თუ არ გინდა წათი, ესეთი. კი ბატონო. ამას მოყვა თქვათ რეაქცია მემარცხენე იდეოლოგიით გამსჭვალული ენთუზიასტების თუ არაენთუზიასტების ჯგუფების, ენთუზიასტთა ჯგუფების, რომელთაც მიაჩნიათ, რომ პრობლემა შეიძლება მოაგვაროს რაღაც მეტმა რეგულაციამ, შრომის კოდექსის სრულყოფამ და მინიმალური სამუშაო, მინიმალური ხელფასის დაწესებამ და ასე შემდეგ. მოხდა კიდევ ერთი რამ, რომელსაც ცოტა ვრცელდია და ჭირდება და მე თავ შევიკავებ ჯერ ამისგან. ცოტა გახდა ინფორმაცია, რომ აზოტი, რომელიც მთელი წლები მუშაობდა, შევარდნაძის პერიოდიდან მოყოლებული მუშაობდა, ნაწილობრივ შევარდნაძის დროს მისი მუშაობა იმითაც იყო განპირობებული, რომ თორსტოი პრეზიდენტის ნათესაობას ჰქონდა ინტერესი აზოტში მაშინ. აზოტში, აზოტიდან დაითხოვეს ძალიან ბევრი თანამშრომელი. პრაქტიკულად გაკოტრების პირას არის საწარმო და თორშტები ცდილობენ, რომ გაყიდონ კიდეც დღეს. მოკლედ, ერთი საინტერესო, ვთქვათ, ეკონომიკაში რა ვითარება იწვევს აი ესეთი ურთიერთობების და მოვლენების წარმოშობას. თუ ეს არის კერძო მოვლენები და ეს არ არის მარტო ადამიანურ ურთიერთობათა ამბავი, ეს არის მარტო კულტურის საკითხი, მოექცე თანამშრომელს, აი ისე როგორც თქვით, თუ არ გინდა წადი და იქ შეეცადო, რომ რაც შეიძლება მეტი დაუქვითო უმნიშვნელო ბრჭყალებში შეცოდებებზე. იქნება ეს დაგვიანება თუ კიდევ რაღაც. ან შეიძლება შარი მოსდო და დაუქვითო და დააბრალო, ისაც არ გაუკეთებია. ხო? იმიტომ რომ იცი, რომ მას წასასვლელი შეიძლება დედათ სადაც არ ქონდეს და მოგმული იყოს ამ ხალხს. მოდი ჩვენს ეკონომიკას შევხედოთ ამ თვალით. ანუ ეკონომიკას, რომელშიც ადამიანები არ გძლობენ თავს კმაყოფილად, დაცულობა იქით იყოს. კი ბატონო, გვაქვს ეს. კი ბატონო. ძალიან საინტერესო და ვრცელი შეკითხვა არის. მოდი დავიწყოთ ზოგადად შრომის უფლებებზე, იმ სიტუაციაზე, რაც დღეს შრომის ბაზარზე არსებობს და თქვენ ახსენეთ რამოდენიმე კომპანიის
ასე ვთქვათ, პროტესტი დასაქმებულების და მათი წუხილი და ასე შემდეგ. მოდით გავხსენოთ ისიც, რომ 2013 წელს შრომის კანონმდებლობაში შევიდა გარკვეული ცვლილებები და შესაბამისად შრომელების სასარგებლოდ ვთქვათ, რაღაცა შეიცვალა შრომის კოდექსი და დაუახლოვდა ევროპულ კანონმდებლობას და ასე შემდეგ. თუმცა, ну, ეს დეტალები შეიცვალა, თუმცა არსებითი ცვლილებები ისე, რომ შრომელების უფლებები ვთქვათ, უფრო მეტად ყოფილიყო დაცული და გარანტირებული ქონოდა შრომელებს თავისი თავიანთი უფლებები, ესე სამწუხაროდ არ არის და ფაქტის ახეზე არის დღესაც სხვადასხვა კომპანიების მხრიდან საკმაოდ თავხედურად ხდება ხოლმე შრომის კოდექსის ძალიან უხეში დარღვევა და შესაბამისად ამ კუთხით ვთქვათ, უფრო მეტი არის სამუშაო ჩემი აზრით და ვფიქრობ, რომ შრომის კოდექსში კიდევ ერთი ტალღა უნდა განხორციელდეს ცვლილებებს. ფრესკო ახსენეთ, ბიბლუსი ახსენეთ, იქ შრომელები გაიფიცნენ და ერთი მხრივ მენეჯმენტის პოზიცია მათთან მიმართებაში, ну, ცხადიდან ათელი არის, მათ კომერციული ინტერესები აქვთ, ისინი იქნებიან ხისტები, რა თქმა უნდა, იმდენად, რამდენადაც ისინი ორიენტირებული არიან უფრო მეტი მოგების მიღებაზე და შესაბამისად მათი ინტერესი არის ის, რომ რაც უფრო ნაკლებს გადაუხდიან, რაც უფრო მეტ სამუშაოებენ მოქალაქეებს და დასაქმებულებს. ცხადია, ამითი თავიანთი ეკონომიკური ინტერესები უფრო, ვთქვათ, უფრო კარგად ატარებენ თავიანთი ეკონომიკური ინტერესებს. თუმცა მეორე მხრივ ასევე აუცილებელი არის, რომ აღინიშნოს ისიც, რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს პოზიცია უნდა იყოს ძალიან კაფიო. მხედველობაში მაქვს ჯანმრთელობის და შრომის სამინისტროს პოზიცია, ეს ცალკე, ვთქვათ, მიმართულება არის ერთ-ერთი ჯანდაცვის სამინისტროში და თვლი, რომ ამ სამინისტროს უფრო კაფიო და ხისტი პოზიციები უნდა ქონდეს ნებისმიერ кейსზე, რომელიც ასე ვთქვათ, დასაქმებულების უფლებების შელახვას ეხება. რა შეეხება იმ ინიციატივას, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, მინიმალური ხელფასი მაქვს ხედულობაში, ხაც მინდა ეკონომიკური თვალსაზრისით აბსოლუტურად არ ვიზიარებ იმას, რომ ასეთი ტიპის ცვლილებები შევიდეს კანონმდებლობაში და დაწესდეს რაღაცა მინიმალური ხელფასი. მოდი, ცოტა უფრო ცლად სადგან მარტო, იმიტომ რომ მარტო ამ კონკრეტული შემთხვევის გამო არ წარმოიშვება ხოლმე ეს აზრი. არის რაცა საზრდო ჯგუფები საქართველოში, რომელიც პერიოდულად ამ ინიციატივას თუ იდეას საზოგადოებას თავაზობენ ხოლმე, რომ მინიმალური ხელფასი უნდა არსებობდეს. კი ბატონო, მოდით ესე ვთქვათ რა, რომ ჩვენ ვიმყოფებით, ჩვენი ეკონომიკა არის გარდამავალი ეკონომიკა, განვითარებადი ქვეყანა ვართ და ხშირ შემთხვევაში გარდამავალ პერიოდში ძალიან ძიმე არის ხოლმე რეფორმების გატარება და სწორედ ამიტომ არის ეს პროტესტები, ამბოხი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ეს ნორმალური არის, მისაღები არის. ან როდესაც უკვე განვითარებული იქნება ქვეყანა და შესაბამისად ეკონომიკურად იმდენად უზრუნველყოფილი იქნება ქვეყანა, რომ ვთქვათ, ვისაუბროთ მშრომელების ვთქვათ უფრო მეტ უფლებებზე და ასე ვთქვათ ბიზნესის ხარჯზე მოხდეს ადამიანების უფლებების დაცვა, კი ბატონო, ეს სხვა ეტაპი არის განვითარების და შესაბამისად ამას დიდი დრო ჭირდება. ხას უსვამ ამას იმით, რომ ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე ინოული არის ხოლმე ხშირად ის რეფორმები. რაც შეეხება მინიმალურ ხელფასს, აბსოლუტურად არ ვიზიარებ, რომ ასეთი ტიპის ცვლილებები უნდა შევიდეს კანონმდებლობაში, რამდენადაც ჩვენი შრომის ბაზარი დღეს ძალიან ღია არის, ძალიან ბევრი ადამიანი არის დაუსაქმებელი და სწორედ ის, რომ არ არსებობს ასეთი რეგულაცია მინიმალური ხელფასისა, ხშირ შემთხვევაში დამსაქმებლებსაც და დასაქმებულებსაც აძლევს საშუალებას იმისას, რომ ერთმანეთში თქვა გამონახონ საერთო ენა და გაფორმდეს ისეთი ხელშეკრულება, რომელიც ორივე მხარისთვის არის მისაღები. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ დავაწესებთ მინიმალური ხელფასს, ეს გამოიწვევს იმას, რომ დამქირავებლების მხრიდან გაიზრდება მოთხოვნები დასაქმებულების კვალიფიკაციასთან დაკავშირებით და სხვა ბევრ მოთხოვნასთან დაკავშირებით და შესაბამისად შრომის ბაზარი უფრო ჩაკეტილი გახდება და უფრო, ვთქვათ, ასე ვთქვათ, რაღაც უფრო გართულდება სიტუაცია დასაქმების თვალსაზრისით. ასე რომ ეს რეგულაცია, მაგრამ მინდა კითხოთ, ეგ განეგ არ მისცემს სტიმულს და მსმენელ შემოაეხლავე მანიშნებენ, ეგ არ მისცემს სტიმულს მას, ვისაც სურს მუშაობის დაწყება, რაღაცა თავის კვალიფიკაციის ამაღლების, როგორც ჩვენ შეიტყვენ, გზები ეძიოს, უფრო დახელოვნდეს იმ საქმეში, რაღაცა მეტი მინდომოს, მეტ კრიტერიუმს უპასუხოს და სამისოდ მოემზადოს. თუკი გართულდება შრომის ბაზაზე შეღწევა. მოდის მანეს კითხვაც მივიღოთ, დიდი ხანია გვერდის. გამარჯობა, გისმენთ. გისმენთ. გამარჯობა.
დიახ. ბატონო დავით, მისალებით კენს თუმარს და მე ისეთი კითხვა მაქვს. აი ეს პრობლემა ხომ არ არის ზუსტად გამოწეული იქიდან, რომ ჩვენ არასწორად ყავს დასახმებული მოსახლეობის ნაწილი საკანონმდებლობო სექტორში. მაგალითად, ბალტიისპირეთის ქვეყნებმა ევროპიდან საათივით აწყობილი კანონები მიიღეს, რომელიც კიდევ იცავს ადამიანის უფლების შრომასთან მიმართებაში, ასევე შრომის კოდექსიდან და ეთიკის კანონიდან გამომდინარე, რომელიც შრომის კანონში არის და პარლამენტთან არიცხვი მას შემდეგ შეამცირეს 91-ამდე, იმიტომ რომ ისინიც ჩვენი რაოდენობით არიან 3 მილიონ ნახევარიდან 4 მილიონამდე და მათ ჩათვალეს, რომ არ აქვს აზრი საკანონმდებლო, როგორც იტყვიან, ანალიზს, როცა შეგიძლია საათივით აწყობილი კანონი გადმოიტანოთ, ჩადო ერთხელ კონსტიტუციაში საკანონმდებლო ბაზაში და მერე მოიყვანო ის ხალხი, რომელიც ამ საათივით აწყობილი კანონის მოქმედებას გააკონტროლებს მის შეცვლებას და მიმართებაში. ხო ზუსტად ეს ხომ არის იმის ბრალი, რომ იმის გამო ჩვენ 150 უნიათო პარლამენტთან ყავს, რომელიც მაზოხიზმს და ანონიზმს კანონთან მიმართებაში, აი იმიტომ მას არიან თავზე გასულები ეს ადამიანის უფლების დამღუების შრომის უფლებებთან მიმართებაში. იქნება აღვიხსნათ ჩვენი ბრალი და დანაშაული არის თორე იმაში, რომ ზუსტად აი უღირსი და უარგისი კანონმდებლების გამო გვექნება ჩვენ პრობლემები შრომის უფლებებთან მიმართებაში, რომლებიც ძალიან გაგათვლია და გზობე თავს იმ 4000 ლარიანი ხელფასთან გამომდინარე, რაც მე მგონია არასამართლიანი ჩვენი წვავე ეკონომიკური და კატასტროფული მდგომარეობიდან გამომდინარე, რითი ხელისუფლებამ განიცადა 20 წელს და პოლიტეკონომიკური თიხი მასში უცხო ჩვენ უნდა ქონოდა მინიმუმ ყველაზე სუსტი მაინც ევროპული ქვეყანა შრომის უფლებებთან და ადამიანის სოციალური მდგომარეობის კეთილდღეობიდან გამომდინარე. კარგი. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ანუ ართვლი რომ პარლამენტარების რაოდენობა პირდაპირ კავშირში არის დასახმებულების რაოდენობასთან, რაც შეეხება კანონმდებლობის პირდაპირ გადმოღებას, ეს ცხადი ასე არ არის, როდესაც ევროპული კანონმდებლობის მორგება ხდება საქართველოს რეალობაში, ამას გარკვეული ტიპის თქვა ცვლილებები ჭირდება იქაური კანონმდებლობის და ასე შემდეგ, ანუ შესაბამისად პარლამენტარების ნუ რაოდენობაზე შეგვიძლია ვიმჟეოთ რამდენად ადეკვატური არის 150 დეპუტატი, თუმცა არ მგონია რომ პირდაპირ მიზეზშედეგობრივი კავშირი ქონდეს პარლამენტარების რაოდენობას დასახმებულების რაოდენობასთან. ბატონო დავით, რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ხომ არ შეუწყობს ხელს კვალიფიკაციის ამაღლებას და თქვათ ასე შეღწევას შრომის ბაზარზე? ცხადია ასეთი რა თქმა უნდა გამოიწევს იმას, რომ მოსახლეობამ ასე თქვათ სამუშაოს მაძიებელმა კვალიფიკაცია გაიზარდოს და შესაბამისად მოახერხოს შრომის ბაზარზე შეღწევა, მაგრამ მეორე მხრივ, ანუ ეს შეიძლება თქვათ დადებით ფაქტორად აღვიქვათ, მაგრამ ბევრად უფრო მეტი ნეგატიური ფაქტორები აქვს მინიმალური ხელფასის დაწესებას ვიდრე თქვათ დადებითი და მათ შორის ეს ერთი დადებითი, ხო? ეს შეამცირებს თქვათ ეკონომიკურ აქტივობას და ხშირ შემთხვევაში, როდესაც რაღაცა რეგულაციები წესდება, ეს ყოველთვის მოქმედებს ხოლმე ნეგატიურად თავისუფალ თქვათ ეკონომიკურ ურთიერთობებზე და ეკონომიკურ რაღაცა წესებზე და კანონებზე. ზოგადად ეს არა მარტო მინიმალური შრომის მინიმალური ხელფასი, არამედ ნებისმიერი რეგულაცია, რომელიც რაღაცა ჩარჩოებში აქცევს და რაღაცა ნაკლებ თავისუფლებას დაუზოს ეკონომიკურ აგენტებს, ფირმებს, კომპანიებს და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს თქვათ წმინდა იდეოლოგიური დავისაგანი არის, მემარჯვენე მემარცხენე დილემა დგება და მე თქვათ არ ვიზიარებ იმ მოსაზრებებს, რომელსაც მემარცხენეები აჟღერებენ ხოლმე, როგორც მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით, ასევე სხვა ძალიან ბევრ თემასთან დაკავშირებით, რომელიც ჩემთვის პირადად მიუღებელი არის და ასეთი ეკონომიკური თეორიები მე არ მესმის. ბატონო, მოდი სანელი კიდევ თუ შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობა. სალამი. ერთი მივესალმე თქვენს თემას. ერთი კითხვა მაქვს რა და თუ არის პასუხი რა გეტყვით ახლა. ასე იგი, ეკონომიკური აქტივობა გასაგებია, რომ საჭიროა თანხები, მაგრამ თანხა ორი გზით შეიძლება ვიშოვოთ. პირველი, ინვესტიცია შემოვიდეს, რა თქმა უნდა, ფული შემოვადა ამ ხალხი დასაქმება. მეორე არის, თქვა, ნაკჭარბი ფული იქნება საქართველოში დიდი რაოდენობით და დაბეგრა შეცვალა, თქვა, და სახელმწიფოს დაუგროვდა დიდი ფული, ხო?
მე თვითონ დავაშენებ ქარხანას საუკეთესო ბოლო სიტყვის აღჭურვილს და მე თვითონ დავასახმებ ხალხს. აი ეხლა საქართველოში ეწყდა რა სიტუაცია, აი კარაკი რო გინდა გააკეთო ძისგან და ნაღები რომ მიქონდეს ვიღაცას რა. დაახლოებით ესეთი და რა ინვესტიციებს ეძებს აგერ საქართველოში იმხელა ფოლიტრიალოს მილიონე მილიარდები და გადახედეთ, მადლობთ. ერთი მსმენელი შემოვიმატოთ. გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. სალამი. აი დასახმების პროგრამაზე რო ლაპარაკობთ. აი აიყვანა კაცმა ხელშეკრულება დაუდო. დაუშვათ, ის უნდა გააცნობიერო, როგორც ადრე იყო 2 თვე, 3 თვე ექსპერიმენტი. თუ ეს გამოადგება, მაშინ დაუდოს ხელშეკრულება დიდი ხნით. და არ იქნება ასეთი ერთი ამბავი რუსთავში როა და სულგან გაფიცვის. ესა ძირითადი მოტივი. თუ სპეციალისტია, თუ ჭირდება, აი აიჩერებს 2 თვიანი ის უნდა მისცეს. პირველად როგებულობს სამსახურში. 2 თვიანი. გამოსაცდელი ვარ. ის როცა იკითხო იქ სპეციალისტები დაიწოვა ვალი აიღო და ეს კონვერზე მომშავა გაუშვა, იმიტომ რომ შეეკითხენ რატო აკეთებ ამასო და სპეციალისტის შოვნა ძალიან ძნელიაო და ბირჟაზე გავალ კონვერზე მომუშავე ყოველთვის უშევი. კარგი, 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 რამდენი საკითხი. არა, არა, საბუდიში არაფერი, 249-192-240-240-942. კი ბატონო, პირველი მსმენელის შეკითხვის ინვესტიციებთან დაკავშირებით რაც შეეხება, ცხადია ბიუჯეტში თანხები მობილიზდება და შესაბამისად ამ ბიუჯეტს თავისი მიმართულებები აქვს, როგორც სოციალური, ისე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული უსაფრთხოების კუთხით და ასე შემდეგ და ძალიან დეტალურად არის გაწერილი ყველა თითოეულის თეთრი, რომელიც არის ბიუჯეტში მობილიზებული და ანუ ბიუჯეტის მხრიდან რაღაცა ინვესტიციების გაზრდის შესაძლებლობას მე პირადად ვხედავ, რაც შეეხება საგარეო ინვესტიციებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შევქმნათ ისეთი გარემო, საინვესტიციო გარემო საქართველოში, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მიმზიდველი გავხადოთ უცხოელი ინვესტორებისთვის საქართველოს, შესაბამისად შემოვიდნენ ისინი საქართველოში აკეთონ ბიზნესი, დაასახმოს საქართველოს მოსახლეობა და შესაბამისად გაზარდონ საქართველოს ბიუჯეტი. ეს არის ძალიან მოკლედის ინვესტიციებთან დაკავშირებით, რაც შემიძლია გითხრათ. რაც შეეხება მეორე მსმენელის შეკითხვას დასაქმებულებთან დაკავშირებით, აქ მოცხადია ესეთი შესაძლებლობა კანონმდებლობაში არის, რომ დამსაქმებელმა გამოსაცდელი ვადით 3 თვით, 6 თვით გაუფორმოს ხელშეკრულება, ხოლო კონტრაქტის გასვლის შემდგომ ან გაუგრძელოს კონტრაქტი და იყოს მუდმივად საკონტრაქტო რეჟიმში, ან აიყვანოს უკვე შტატში და შესაბამისად უკვე როგორც საშტატო მოსამსახურეს იმაზე გავრცელდება ასეთი რეგულაციები, რაც არის შრომის კანონმდებლობაში. თქვენ შეიძლება თუ დაუბრუნდებით, თუ შეიძლება ისე აზოტის თემას აუცილებლად დაუბრუნდეთ, თქვენ სპეციალისტ მე აუცილებლად მაინტერესებს ასე თქვით. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. მიესალმები თქვენ სტუმარს ბატონო დავითში, მაქვს ასეთი შეკითხვა. საქართველოს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ სამინისტროები კი არ შემოწირებია არ დამოუკიდებლობის პერიოდში, არამედ კიდევ უფრო გააზარდეს. იმ დროს, როდესაც უზარმაზარი სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატები, რომლის ბიუჯეტი სადაც 19 ტრილიონია წლიურად, ჩვენ რა გვჭირს ასეთი, რომ რა მენტალიტეტი და რა დავადებით ავარ დავადებულები, რომ ყველა კაბინეტებში უნდა ყავდეს და უნდა ყავდეს 19 სამინისტრო. რა საჭიროა ეს? როდის მოიცხანენ თავს და როდის მოიქეკავენ წვინს? ჩვენი ხელმძღვანელობა გინდა დღევანდელი და გინდა წარსულზე უკვე ლაპარაკი ზედმეტია, მაგრამ საერთოდ ამას რატო არ მიხედავენ? რატომ? რომ მიხედეს, იმიტომა 19 სამინისტრო, ხო? აქ ხალხზე არის საქმე, მე თუ მკითხავთ მოქალაქეებზე, მათ რა არჩევანსაც თავაზობენ, იმ არჩევანიდან უწევთ გაკეთება საკუთარი არჩევანის. ესე რომ, რა ვიცი, მოქალაქეები რასაც ირჩევენ, ისა აქვთ ხელთ, ჩემო ბატონო. შეთავაზეს რა მოკეთესი? აუცი, ალბათ შეთავაზეს. მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ თუ თქვენ უკმაყოფილ ხართ დღევანდელი ხელისუფლების, ეს არის დღეს ქართული ხალხის არჩევანი. მსმენელი არის კი. გამარჯობა. ალო, გამარჯობა. თუ გესმის ბატონო დავით, მივესალმები თქვენ სტუმარს, სულ 2 წამი მინდა რა. მე წლების ბატონი ანდრია, ხო? დიახ, დიახ. ბატონო ანდრია, წლების წინ მე უცხოელებთან მუშაობდი აქ საქართველოში. ერთ-ერთი ევროპული ქვეყნის უცხოელები იყო, ნარდავა კონკრეტებს და ძიშვილი გარდამეცვალა.
там შეიძლება დღეს იყო დაკრძალვა, ხა შეიძლება უცხოულოდ მოგეჩვენოთ, მაგრამ მივედი უფროსთან და ვთხოვ, ხა მე იმათი ენა არ ვიცოდი, თარგმანმა გადაუთარგმნა. ამ უფროსმა თქვა, რომ რა ვქნა, ხა მე მითხრა, მე ისრული თუ გარდაგეცვლა, მიშული ხო ცოცხალი ხავსო. შაბათკვირა დასვენება არის, სადაც გინდა წადი, გინდა კორტეში, გინდა დაკრძალვაზე. მართლა ეს მართლა გეუნებით, ესე იყო. მაშინ ძალიან გავბრაზდი ამ ხალხზე და მეც ესე ვინ არიან მეც, მაგრამ მერე წლების შემდეგ ამ ხალხს ვინც მითხრა, მას სამშობლოში ჩავედი და მომიწია მუშაობა და ძალიან მერე აღარ გავბრაზდი, ისე თქვენ წარმოიდგინეთ. იმ ხელა განსხვავება დავინახე, რომ სამსახურში რომ მუშაობდი, ვერ ტელეფონზე ვერ ილაპარაკებ, კასკანდურად ვერ გამართა, თავის დროზე უნდა მიხვიდე, თავის დროზე წამოხვიდე. ესეთი არ არის, შრომის კულტურა სხვა არის ბატონოჩემო ევროპაში და სხვა არის აქ და ორი ადამიანის შრომით ურთიერთობაში მე თუ მკითხავ, სახელმწიფო შეიძლება ჩაერიოს მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც აქვს ადგილი ძალადობას ან იძულებას. სხვა დანარჩენ შემთხვევაში ვინ ვის რამდენს გადაუხდით, ესენი თვითონ დაარეგულირებენ ყოველგვარი კოდექსების გარეშე, მე მგონი. მადლობა. კარგი, მადლობა. აბსოლუტურად ვიზი არ ეფა, ეს რა თავის პოზიციაზე დაახსენა ადამიანმა, ხო, შეკითხვა არ წופილ. მაშინ აზოტს დავუბრუნე. კი ბატონ, აზოტთან დაკავშირებით მოკლედ ძალიან საინტერესო პროცესები არის ბატონ დავით. ქრონოლოგიურად მინდა მივყვე იმ თემას, რა მოხდა ზოგადად აზოტის თემასთან ერთად, ხა ჩემი ორგანიზაცია ყოველთვის ინტერესდება ხოლმე ესეთი საკითხებით, რაც საითკენა არის საზოგადოების ყურადღება მიმართული. ის თვითონ მსმენელი არის, რომ მე მინდა თქვა. მე მინდა მოვისაკლისო და ეს არის კენჭი, აი ჩემს პროფესიულ ბოსტანში, ასე ვთქვათ, ხო? ნუ საქართველოში სამწუხაროდ არ არის ისეთი ბიზნეს ჟურნალისტიკა, რომელიც მოქალაქეებს დაუინტერესებელთ ბიზნესით დააინტერესებდა. ან დაწერდა ბიზნესზე ისე, რაც მათ ნაწერს და ბიზნესის შესახებ ამბებს, მნიშვნელოვნად და მნიშვნელოვანს გახდიდა მოქალაქეებისთვის, რომლებიც ძირითადად მაინც პოლიტიკურ პროცესებს ან რაღაცა გართობის შეფურები არის. და არ ვიცი ჩვენ ბიზნესზე როგორ უნდა წერა, შეიძლება ეს იმის ბრალიც იყოს, რომ ბიზნესი მაინცდამაინც განვითარებული არ არის რა, ხა ესეთი რაღაც ჩქეფარი ბიზნესი საქართველოს არ აქვს. ეს თავის ხრივ თვითონ ბიზნესმენებსაც უბიძგებს, რომ დიდად კავშირები არც ეძიონ საზოგადოებასთან და ეძიონ იმასთან, ვისთანაც ნუ მეტი აზრი აქვს ეს კავშირების დამყარებას, ხო? ეკლესიასთან ან ხელისუფლებასთან, მაგრამ მოქალაქეებთან კავშირების გამაზე ისინი არ ცდილობენ. ჩვენ ვერ გავიხსენებთ ხშირ გამოჩენას ბიზნესმენებისა საჯარო სივრცეში, ინტერვიუებს, ახლა თუ რაღაცა პორტრეტი აკეთებდა ფიჩერს უეძახიან. ამ ხალხს ჩვენ არ ვიცნობთ. მათ დამოკვედა შეიძლება ხედავდეთ, მაგრამ როგორი ხალხია საზოგადოებები ესენი არიცის. კი, ან ძალიან პროცესებიც, ბიზნესში მიმდინარე პროცესები რჩება, მოდი ასე ვთქვათ, კვალიფიციური ყურადღების მიღმა. კი ბატონ, ანუ ძალიან დიდ პრობლემას შეეხეთ, ზოგადად ჟურნალისტიკასთან ასე თუ ისე შეხება მაქვს და მართლა ძალიან დიდი პრობლემა არის კვალიფიკაციის პრობლემა. მოდი მე ესე დავარქმევ ხშირ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, არიან ძალიან კვალიფიციური ჟურნალისტები, რომელმაც კარგად ის რა უნდა გააშუქოს, თუმცა ერთი და ორი კვალიფიციური ჟურნალისტი თუნდაც ამინც ვერ შეცვლის და რაღაცა ისეთ სხვანაირ პრიზმაში ვერ გადაიტანს ჟურნალისტიკის პრობლემას. თუმცა მე მაინც მგონია, რომ გარკვეული დროის გასვლის შემდეგ ეს პრობლემაც მოგვარდება და შესაბამისად ჟურნალისტური კულტურა დაიხვეწება და ასე ვთქვათ თავის მოვალეობების შესრულებას უფრო პინათლად შეუდგებიან და შესაბამისად როგორც ბიზნეს, ისე პოლიტიკას დაგვანახებენ იმ თვალით, როგორც ესე კადრება ჭეშმარიტ და ჟურნალისტ და რასაც გულისხმობ ჟურნალისტიკა, ამ თვალსაზრისით ალბათ წლების განმავლობაში დაიხვეწება და განვითარდება უფრო და შესაბამისად მივიღეთ უფრო ხარისხიან პროდუქტს ჟურნალისტებისგან და ზოგადად მედიისგან. მოკლედ აზოტზე ვერ მოვყევი, ის მოკლედ რა შეკითხოს და მის მოკლედ აქ ქრონოლოგია არის ძალიან საინტერესო და ყურადღება მინდა გამომხილო ერთ-ერთი ბანკის, კომერციული ბანკის, კერძო საქართველოს ბანკის ქმედებებზე აზოტის ირგვლივ. აზოტში მოხდა ასეთი რაღაც 2000 გასულ წელს 2016-ში EBRD-მა, ევროპის განვითარების და რეკონსტრუქციის ბანკმა გააფორმა სასისხლო ხელშეკრულება შეპეს რუსთავის აზოტთან, სადაც 155 მილიონი უნდა გამოიყო EBRD-ს აზოტის ქარხნისთვის. თუმცა მანამდე კრედიტორი იყო საქართველოს ბანკი და ერთ-ერთი ლუქსემბურგში მოქმედი ბანკი და
და დაკრედიტებულიყავდათ რუსთავის აზოტი. თუმცა რამდენადაც თქვენთვის გასაკვირი არ უნდა იყოს, საქართველოს ბანკმა საკმაოდ ესეთი თავხედური ნაბიჯებით, ესე დავარქმევ პირდაპირ, აგვისტოს თვეში გამოაცხადა აუქციონი და წარმოიდგინეთ კრედიტორებს, დანარჩენ კრედიტორებს შეატყობინა აუქციონის შესახებ მხოლოდ ორი დღით ადრე, როგორც IBRD-ს, ისე ლუქსემბურგში მოქმედ ბანკს და გამართა აუქციონი, სადაც თავისივე თავისთან დაახლოებულ კომპანიას შეაძენენ აზოტის ქარხანა. კონკრეტულად ეს კომპანია რომელიც აზოტი არის საქართველოს ბანკის კუთვნილი? არა, აზოტი აყიდინა საქართველოს ბანკმა კომპანიას, რომელიც არის ბანკთან დაკავშირებული, EU ინვესტმენტს, აი კი მაგას ყვება ახლა. ასეთი კომპანია არის, რომელიც აუქციონამდე დარეგისტრირდა მხოლოდ ორი კვირით ადრე, რომელიც სააქციო კაპიტალიც იყო 100 ლარი და ასეთ კომპანიას საქართველოს ბანკმა აუქციონზე მიყიდა აზოტის ქარხანა. ეხლა ეს EU ინვესტმენტი რაც არის, ამისი მენეჯმენტი მართალს ამბობთ. მაშინ გამოდის რაღაცა ცრუმაგიერ მაპირო. ცრუმაგიერ, აბა ხო, დიახ, რა თქმა უნდა, ამაზე არის საუბარი. თუ ეს მართალია, ეს დოკუმენტურად ასე არის. მეუბნებული ვარ. კი, კი, ხო, რა თქმა უნდა, კი ბატონო, მაგრამ ეს დოკუმენტურად დამტკიცებული ასილა საწესდებო კაპიტალი ქონდა და ეხლა დამრეწმუნებით, რომ მე და თქვენ კომპანია რომ დავარეგისტრიროთ ასილა რომ ქონდეს. ასილა რომ ქონდეს საწესდებო კაპიტალი 2000 ლარს არ მოგცემენ ბანკში, თუმცა 295 მილიონი მისცა საქართველოს ბანკმა ასეთ კომპანიას. გარდა ამისა, EU ინვესტმენტის უკან ვინც დგანან, ანუ EU ინვესტმენტის მენეჯმენტი თავის დროზე წლების განმავლობაში საქართველოს ბანკის ტოპ მენეჯმენტის წრეებს წარმოადგენდნენ და შესაბამისად ეს კიდე უფრო აღრმავებს ეჭვებს იმის შესახებ, რომ ეს კომპანია არის ცრუმაგიერი კომპანია და შესაბამისად საქართველოს ბანკმა ასეთ კომპანიაზე გასა რუსთავის აზოტი. გარდა ამისა, კიდე ვთქვათ, ძალიან საინტერესო დეტალი არის, რომ აზოტის ქარხნის აუქციონი ვინც გამოაცხადა, ეს კომპანია, ანუ სააუქციონო სახლი, ასე ქვია, ეს თავის მხრივ დაკავშირებული არის EU ინვესტმენტის დამფუძნებლებთან და მეორე მხრივ საქართველოს ბანკთან, რომელმაც ასეთ არც ცნობილი საუქციონო თვითონ გამოაცხადეს, თვითონ შეიძლება ეს გამოდის. კი ბატონო, ანუ ეს არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი დარღვევა და ამის შესახებ სასამართლოში მიმდინარეობს უკვე სამართლებრივი დავა. შეიძლება დავაზუსტოთ მანამდე, სანამ ეს აუქციონი გამოცხადდებოდა, როდესაც თქვენი ნათქვამის თანახმად ევროპის საკონსულტაციო და განვითარების ბანკი მზად იყო გამოიყო კრედიტი აზოტისთვის. და სხვადასხვა ამ გაგახსენებთ, მაშინ აზოტის სახელით ვინ ლაპარაკობდა? გაგახსენებთ, სხვადასხვა იულიუსი ფია? კი, რომან ფიფიას იყო მაშინ აზოტის ქარხანა და სხვადასხვა პრემიერ-მინისტრიც ესწრებოდა, ეკონომიკის მინისტრი, ფინანსური ამ თემ თავრობა ესწრებოდა ამ ხელშეკრულების გაფორმებას და სხვადასხვა ძალიან დიდი ზარზე იმით მოხდა ხელშეკრულების გაფორმება რუსთავის აზოტსა და IBRD-ს შორის. თუმცა მე რა თქმა უნდა, ხა IBRD-მა დაბლოკა ეს ხო ხელშეკრულება რამდენადაც, რომ აუქციონი ჩატარდა და გაიყიდა და შესაბამისად საქართველოს ბანკმა პირდაპირ უთხრა. რატომ უღირდა ამის შეძენა საქართველოს ბანკის რაღაცა შვილობილ თუ? კი ბატონო, აი ხლა უყურეთ როგორი, კი ბატონო, როგორი სიტუაცია არის. მოკლედ, რუსთავის აზოტი, ანუ რომან ფიფიას რუსთავის აზოტი გადახდის უნარო და სწორედ ამიტომ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები IBRD-თან, რომ ინვესტიცია ჩადებულიყო და შესაბამისად გამოცოცხლებულიყო ქარხანა და ქარხანას უფრო თქვათ რაღაცა მომგებიან პოზიციაში გადაენაცვლა. ამის შესახებ, რომ გახდა ეს ქარხანა გადახდის უნარო, ლუქსემბურგის ბანკმა აცნობა საქართველოს ბანკს ამის შესახებ და შესაბამისად საქართველოს ბანკმა ასე თქვათ ფორსირებულ რეჟიმში მიიღო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ის სესხი, რომელიც ჰქონდა გასემული რუსთავის აზოტზე, რამენაირად გაეცოცხლებინა და ეს სესხი ყოფილიყო აქტიური. იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ბანკის აღიარებდა კომპანიის დეფოლტს, ამ შემთხვევაში საქართველოს ბანკს მოუწევდა გაცემული სესხის მთლიანი მოცულობის დარეზერვება ეროვნულ ბანკში, როგორც უიმედო სესხის. თუმცა ესეთი რამე რო არ მომხდარიყო და შესაბამისად ამ ხელთანხა რო არ გაეყინა საქართველოს ბანკს, მოიფიქრა ასეთი ცრუმაგიერ კომპანიაზე გადაფორმება კომპანიის და შესაბამისად დარეზერვებას თავი აცილა და პირდაპირ ვთქვათ, მოდით ესე გამწვანებული დატოვა სესხი. აქედან გამომდინარე, მე ყოველ შემთხვევაში მიზეზად ამას ხედავ და ხედავ იმას, რომ
საქართველოს ბანკს ცხადია ყველაფერი უღირდა დარეზერვებაში, დარეზერვების ნაცვლად, ასე ვთქვათ, აქტიური სესხი ქონოდა თავის აქტივში და აქედან გამომდინარე საქართველოს ბანკმა ასეთი მარტივი მეთოდი მოიფიქრა იმისთვის, რომ დაეტოვებინა ვთქვათ სესხი გამწვანებული და რაღაც აქტივებში ქონოდა. ეს არის ვთქვათ ეს ეჭვიც მე მაქვს და გარდა ამისა ცხადია, ეხა აზოტის ქარხანა ძა ყველაზე დიდი ქარხანა საქართველოში და შესაბამისად ასე ვთქვათ სურვილები იმის შესახებ, რომ რამენად დაპატრონებოდა აზოტის ქარხანას ასეთი მაქინაციური ქმედებებით, რა საკვირველია, ასეთი ცვლილება საქართველოს ბანკს კი არა, ყველა ბანკს ექნებოდა. ეს მეორე საკითხი არის და შესაბამისად ასეთი ჩემი აზრით გაუმართლებელი და თაღლითური ქმედებებით პირდაპირ დავარქმევ ამას. აქ კიდევ ერთი რამე საკითხავი, სანამ საქართველოს ბანკამდე მივიდოდა, თუ კი ასეთი ქარხნის შეძენა უღირს ბანკს და ანაც საქართველოს ბანკი იქით იყოს, თუკი თქვათ ევროპის განვითარების და რეკონსტრუქციის ბანკი მზად იყოს ესხი გაიცა, ეს ნიშნავს, რომ მან შეისწავლა ეს ქარხანა. ცხადია და დაადასტურა ქარხნის მომგებიანობა გარკვეული ინვესტიციის განხორციელების შემდგომ. იმ შემთხვევაში თუ ინვესტიცია ჩაიდებოდა, რატო იყო წაგებიანი ამის თქმა? აი გეტყვით, ქარხანას ჭირდება ინვესტიცია, გარკვეული ოდენობის ინვესტიცია რომ განხორციელდება, მისი ქმედუნარიანობა და ასე ვთქვათ პროდუქტიულობა ორმაგდება და შესაბამისად ქარხანა უფრო მომგებიანი გახდებოდა. დენსია ოპინის ცნობილ აფორიზმს თუ გავიხსენებ, რომ შეუბა რა ფერის არის კატა, თუ კი ის თაგვებს იჭერს. თუ კი საქართველოს ბანკის ხელში აზოტი გაცოცხდება, ფული ინვესტირდება, გაუმჯობესდება და უკეთ იმუშავებს, იმუშავს რა. რა? კი ბატონო, მაგრამ ინვესტიცია ჭირდება ამას ერთი მხრივ და მეორე მხრივ აქ არის იმიჯის საკითხი. ეს დარწმუნებული ვარ მე, რომ საერთაშორისო ასპარეზზე გადაინაცვლებს ეს დავა. წარმოიდგინეთ, საქართველოს ბანკმა იმდენი გაბედა, რომ ის ლუქსემბურგის მეორე კრედიტორი პრაქტიკულად გადაგდებული გამოვიდა, ხო, ესე ჟარგონი რო ვიხმარ. იმასაც კრედიტი ქონდა ჩადებული და საქართველოს ბანკმა გამოსყიდვის უფლება წაართვა ლუქსემბურგში მოქმედ ბანკს, უპირატესი გამოსყიდვის უფლება როგორც კრედიტორი, როგორც მეორე კრედიტორს ჰქონდა ასეთი უფლება, თუმცა მის დაუკითხავად გამოაცხადა აუქციონი და აუქციონამდე ორი დღით ადრე ქართულ ენაზე შეატყობინა, ბატონო დავით, თქვენ წარმოიდგინეთ აუქციონის შესახებ. ეხლა ეს არის სრული აბსურდის თეატრი. საიდერული ინფორმაციები გაქვთ რა? არა, ეს მედიაში გავრცელებული არის ასეთი ინფორმაციები და მე მედია შეგავრცელებული ინფორმაციებს ვეყნობი და გარდა ამისა ჩემი ორგანიზაცია ძალიან აქტიურად სწავლობს ამ თემას და აუცილებლად ამ საკითხის ირგვლივ ჩვენ კიდევ ვაპირებთ, რომ ვთქვათ უფრო შინაარსობრივად უფრო შევისწავლოთ ეს საკითხი და უფრო მეტი ჩართულობა გქონდეს აზოტის მიმდინარე პროცესებში. ეხლა მეორე საკითხი დგება, მეორე პრობლემა. თავად ის ფაქტი, რომ თუ შევთანხმდებით იმაზე, რომ ეს EU ინვესტმენტი პირდაპირ არის დაკავშირებული საქართველოს ბანკთან და შესაბამისად მისი რეალური მფლობელი არის საქართველოს ბანკი და შესაბამისად პასუხისმგებლობა აზოტში მიმდინარე პროცესებზე პირდაპირ ეკისრება საქართველოს ბანკს, აქ იღვევა კიდევ ერთი კანონი არაპროფილური აქტივების მფლობელის შესახებ. გაგახსენებთ მე, რომ 2014 წელს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გამოსცა ბრძანება, სადაც კომერციულ ბანკებს აერკზავათ არასაბანკო აქტივების ფლობა. თუმცა ასეთი რეალური ცვლილებები არ განხორციელებულა, ეს მხოლოდ ფურცელზე დაწერილი რეგულაცია დარჩა, ხოლო რეალობაში ეს არ მუშაობს, რამდენადაც ყველამ კარგად ვიცით რა აქტივებს ფლობს. საქართველოს ბანკი იქნება თუ სხვა კომერციული ბანკები პირდაპირანი ამ ბიზნესებში შესული, როგორც სამშენებლო, ისე ფარმაცევტულ, სამედიცინო სფეროებში და შესაბამისად ბიზნესს აკეთებენ. ეს მეორე მხრივ ძალიან დამაზარალებელი არის წმინდა კონკურენტული განემოს ფორმირებისთვის და იმ თქვათ ჯანსაღი პროცესებისთვის, რაც ბიზნეს ჭირდება, ხო? აუცილებელი არის, რომ მეტი რეგულაცია შეიქმნას ამ მიმართულებით და შეიქმნას უფრო ქმედით და ეფექტური მექანიზმები იმისთვის, რომ რეალურად გაკონტროლდეს რამდენად ექნება კომერციულ ბანკებს არასაბანკო აქტივების ფლობის თვალსაზრისით სიტუაცია და რამდენად ექნება თავისუფალ თქვათ გარემოში შესვლა და კონკურენციის გაწევა ჩვეულებრივი ეკონომიკური აგენტებისთვის. ეს ევროპაში არის აკრძალული ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანაში, რამდენადაც ისეთი მონსტრები, როგორც არიან ფინანსური კორპორაციები, ბანკები და ასე შემდეგ, ცხადია ჩვეულებრივი კომპანიები მათ კონკურენციას ვერ გაუწევენ და ეს პირდაპირ აზარალებს როგორც კომპანიებს, ისე ვთქვათ ზოგადად ეკონომიკურ გარემოს.
ეს არის მოკლედი საკითხები, რაც ხდება აზოტის ირგვლივ და საქართველოს ბანკის ჩართულობა ამ თემებთან დაკავშირებით. ძალიან სხვა და აქტიური არის და მე პირადად დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ბანკმა უნდა აგოს პასუხი ამ თემაზე. ეხლა საქართველოს ბანკმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ კომპანიას არ ფლობს კი ბატონო, იურიდიულად არ ფლობს, რეესტრში არ არის გატარებული, მაგრამ არ გაუცია პასუხები იმ საურჩოფო საკითხებს, რომელიც ახლა მეაგდავსვი, იმ გონივრულ ეჭვებზე, რომელიც პირდაპირ მიუთითებს საქართველოს ბანკის კავშირებს აზოტის ქარხანასთან და აზოტის ქარხნის ფლობილ კომპანია EU ინვესტმენტთან. ასევე არ გაცემულა პასუხები იმასთან დაკავშირებით, რომ მთელი რიგი წესების დარღვევით მოხდა აუქციონის ჩატარება და მოკლედ ძალიან ბევრი საკითხები არის, ძალიან ბევრი კითხვა არის, რომელსაც ადეკვატური პასუხები ჭირდება, როგორც საქართველოს ბანკის მხრიდან, ისე სახელმწიფოს მხრიდანაც, სხვათაშორის იმდენად რამდენადაც ძალიან იმიჯის დამაზარალებელი არის, როდესაც ამ ხელო ფინანსური ინსტიტუტი შემოდის საქართველოში, ინტერესდება ქვეყნით, EBRD მოსხედულობაში და ერთ თვეში, სამ კვირაში უფრო კონკრეტულად, ერთი კომერციული ბანკი ამ ხელო გარიგებას შლის. ეს პირდაპირ შედის სახელმწიფოს ინტერესში, ეკონომიკის სამინისტროს ინტერესში და მიმაჩნია, რომ ამ კუთხით ეკონომიკის სამინისტრო უნდა გააქტიუროს მუშაობა და უნდა გაგრძელდეს EBRD-თან ამ ხელშეკრულების აღდგენაზე საუბარი. ცოტა წარმოსადგენია, რომ მან შეიძლება რამე გამოვიდეს, მაგრამ ნუ კარგი. აიმიტომ თუ იყიდა მისია ხელშეკრულებს. არა, აუქციონი სმენელი ყავს დიდხანს გველობდა. გამარჯობა. დიახ. თუ აღარ ყავს. აა კაცო, მე გონი დაიღალა, დაიღალა. კაი, ერთი კითხვაც ამჯერად უკვე შედარებით დაცილებული კონკრეტული ორგანიზაციების პრობლემებს, მაგრამ კითხვა, რომელიც სულტრიალებს ჩვენში, ეს არის ლარის მდგომარეობა. ჩვენ ვიყავით მოწმენ ლარის ოდნავი გამყარების ამ დღეებში და აი სულ ბოლო დღეებში ასევე ოდნავი გაუფასურების. რომან გოციძე ეს პოლიტიკური ოპოზიციონერია, ეკონომისტია და მან გამოთქვა აზრი, რომ თაფლობის თვე მორჩა, როცა ბიუჯეტში იყო შემოსავლები უფრო მეტი ვიდრე ხარჯები, ანუ პროფიციტი იყო და დაიწყო დეფიციტური ხარჯვა. და შესაბამისად შეწყდა ლარის გამყარების პროცესი. და ну ის გამოთქვამს იმედს, რაც ხარფს აღნიშნავს, ხო, პროტინეს გამოთქვა. რიტორიკული და ტაქტიკური ნაბიჯია, რომ ეროვნული ბანკი არ გაზრდის რეფინანსირების სესხებს და კიდევ უფრო არ უბიძგებს ლას გაუფასურებისაკენ, ეს არის მისი სიტყვები. და ასევე ის დაზიანს, რომ იმდენად მყიფეა ეს წონასწორობა, რომ ცირე გავლენებიც კი ეკონომიკაში, ცირე პროცესები განაპირობებს ლარის რყევას და უფრო გაუფასურებისაკენთან. მოკლედ მაინტერესებს, თუ კი თქვენ აკვირდებით ეკონომიკურ პროცესებს, საითკენ მიდის ამ ჩვენი ეროვნული ვალუტის საქმე უახლოეს მომავალში? კი ბატონო, რაც შეეხება გამყარებას, აქ ორი ძალიან საინტერესო ფაქტორი არის. ერთი, რამოდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ექსპორტი საქართველოდან გაიზარდა 55%-ით. ცხადია, ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, უცხოური ვალუტა შემოვიდეს საქართველოში და შესაბამისად ეს ერთ-ერთი ფაქტორი გახდა, რამაც დააბალანსა, ასე ვთქვათ, საგადამხდელო ბალანსი და შესაბამისად ამან გავლენა იქონია ლარის კურსზე. გარდა ამისა, დაახლოებით ერთი თვის წინ ეროვნულმა ბანკმა გაზარდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, კერძოდ 7.5%-ამდე და შესაბამისად ეს არის ასევე ერთ-ერთი ფაქტორი იმისა, რომ ვთქვათ, მოთხოვნა ბანკების მხრიდან რეფინანსირების შესახებზე შემცირდა, რამაც გამოიწვია, ასე ვთქვათ, მიმოქცევაში ლარის კლება და ამან საბოლოო ჯამში დაასტაბილურა ცოტათი ლარი. რაც შეეხება იმას, რასაც ბატონი რომან გოცირიძე ბრძანებს რეფინანსირების შესახებთან დაკავშირებით და იმ მოლოდინებთან, რომ თითქოს ეროვნული ბანკი მეც აღარ გაზდის რეფინანსირების შესხებს, აქ მოდით მოცულობებზე ნუ ვისაუბრებთ, აქ საპროცენტო განაკვეთებზე გავამახვილოთ ყურადღება და მიმაჩნია, რომ ეროვნული ბანკის მხრიდან გარდაუვალი იქნება საპროცენტო განაკვეთის გაზრდა
იმდენად რამდენადაც არსებობს ძალიან ძლიერი ინფლაციური მოლოდინები, კერძოდ კერძოდ გასულ თვეში მაგალითად 3.9% იყო ინფლაცია და ასევე ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის ანგარიში მოცემული არის რომ ინფლაცია გაიზრდება წლის პირველ ნახევარში და შესაძლოა თარგეტირებულ მაჩვენებელსაც გადასცეს და კერძოდ 6%-ამდე გაიზარდოს, ხოლო ამას საფუძვლად უდევს მთავრობის გადაწყვეტილება აქციზების გაზდასთან დაკავშირებით ერთი მხრივ ნავთობო პროდუქტებზე, მეორე მხრივ თამბაქოზე, რამაც საბოლოო ჯამში გამოიწვია საერთო ფასების ზრდა და შესაბამისად ინფლაცია, ასე ვთქვათ, გარბის, მოდით ესე დავარქვით. შესაბამისად ამ პროცესის დასასტაბილურება და დასაჭერად ერთადერთი ინსტრუმენტი ეროვნულ ბანკს აქვს, რომ მონეტარული პოლიტიკით აკონტროლოს ინფლაციის დონე და აქედან გამომდინარე პირდაპირ წერია ეროვნული ბანკის ანგარიში ისიც, რომ ეროვნული ბანკი გამოიყენებს მის ხელთავსებურ ყველა ბერკეტს, კერძოდ მონეტარულ პოლიტიკას, შესაბამისად გამოკაცებს მონეტარულ პოლიტიკას და ამით შეესდება, რომ მიზნობრივ მაჩვენებელში დაიკავოს ინფლაციის დონე. მიზნობრივი, როგორც მოგახსენებათ, არის 4%, წლიურ წრეში 4%. ნახოთ, დავალოთ, რამდენად მოახერხებს ეროვნული ბანკი 4%-იანი ინფლაციის შენარჩუნებას, იმიტომ რომ გაცილებით ვთქვათ, უფრო მეტად მოხდა ფასების ზრდა, ვიდრე ეს ნაპროგნოზირება იყო ხელისუფლების მხრიდან. სწორედ აქციზების გაზრდის ფონზე. ხო, ну ეხა რამოდენიმე ორგანიზაცია უფრო დიდ ინფლაციასაც ვარაუდობს, ეს არის, რა ვთქვათ, ხა ერთის ორგანიზაციამ 7%-ს ვარაუდოთ, თუმცა ეხა არ მგონია რომ 7%-ამდე ავიდეს ინფლაცია. რამდენადაც დარწმუნებული ვიყო რომ ეროვნული ბანკი ყველა ბერკეს გამოიყენებს იმისთვის რომ მიზნობრივ მაჩვენებელში დაიცეს ინფლაცია. მადლობთ ანდრია, დიდი მადლობა თქვენ. ანდრია გუდიანი იყო პიკის საათის სტუმარი, თია ბიჭაშვილი ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი. მადლობა მსმენელებს აქტიურობისთვის. დავით ბაიჭაძეს მიხვდა პიკის საათი. ხვალამდე, ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.